საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდმა ქართულ და საქართველოს თანაინვესტირების ფონდმა სოფელ განმუხურში ბოტანიკური ბაღის და სასტუმროს პროექტის პრეზენტაცია გამართეს. შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ბოტანიკური ბაღის გაშენების იდეა ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის და მისივე განმარტებით პროექტის საინვესტიციო მოცულობა $20 მილიონს შეადგენს. Ეს არის ბოტანიკური ბაღის მშენებლობა და სასტუმრო კომპლექსი. საერთო ჯამში $80 მილიონი ინვესტიცია იქნება განხორციელებული. Ამას აკეთებს ფონდი ქართულ ბოტანიკური ბაღი, რომელიც საჩუქრად გადაეცემა ადგილობრივ მუნიციპალიტეტს. ორი პროექტი წარმოადგენთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს არის ხუთვარცხლავიანი სასტუმრო, რომელიც შენდება თანაინვესტირების საქართველოს თანაინვესტირების ფონდის მიერ. ინვესტიცია $60 მილიონი არის. მშენებლობის დასრულებას გეგმავთ 2018 წელს. Da, შესაბამისად გათვალისწინებული არის ხუთვარცხლავიანი სასტუმროს აბსოლუტურად ყველა სტანდარტი. მოგეხსენებათ, საქართველოში 4 ბოტანიკური ბაღია, ეს იქნება მე-5. განმუხურის ბოტანიკური ბაღის დაპროექტებაში ჩართული არიან უცხოელი ექსპერტები, რაც იმისაც ინდარი იქნება, რომ დააკმაყოფილებს ყველაზე მაღალ საერთაშორისო სტანდარტებს. ღონისძიებას ესწრებოდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრი, საქართველოს მთავრობის წევრები, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, ბოტანიკოსები, კერძო სექტორის და მედიის წარმომადგენლები. პროექტი სრულად ფინანსდება ფონდი ქართუს მიერ. ფონდის დამფუძნებელი ყოფილი პრემიერი მზადყოფნას გამოთქვამს დააფინანსოს ანალოგიური სასტუმროს და ბოტანიკური ბაღის მშენებლობა გამყოფი ხაზის მეორე მხარესაც.